შეკრეთილში მდებარე დასართობ ცენტრ ციცინათელას ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებით სახელწოდება ეცვლება, როგორც არ დასაქმებულები ამბობენ, ძველი აბრა სამი დღის წინ ჩამოხსეს. პარკის დირექტორის მოადგილე ამბობს, რომ ციცინათელას ამერიდან გურია პარკი დაერქმევა. ეკონომიკის სამინისტრომ კომპანია მენეჯმენტ სერვის კომპლექსის მართვის უფლება ერთი თვის წინ ჩამოართვა. მიზეზად ხელშეკრულების პირობების შეუსრულებლობაა დასახელებული. Sala zemodan gadaçqetileba. Aritsis titon arts akhalma direktorba, tu ratom da rogor aris es. Ubralot eseti ambavi ro rogairqes, aqarisa tu guris. Aerkmeba guria parki.